გამარჯობა ჩემო საყვარელო ხალხო. მოგესალმებათ ნოდარი. გამარჯობა ჩემო საყვარელო ხალხო. მინდა რომ ჩვენი ქვეყანა იყოს კარგად და მიხარია რომ აი გარაჟიდან ლაპარაკობ და ესეთ სახელოსნოდან და არა რაღაც გაპრანჭული პარლამენტის ტრიბუნიდან ან კიდე გალამაზებული მაგიდიდან სადაც მტვერიც კი არადევ. დავიბადე თბილისში. ბავშვობიდან მიყვარდა ტექნიკაში მუშაობა. სულ რაღაცებს ვაკეთებდი, უჩხირკედელაობდი. მამაჩემიც ხელოსანი კაცი იყო და სულ მიყვარდა მამაჩემის გვერდზე ტრიალი, რაღაცის მოხმარება, ისიც რა რაღაცას მასწავლდა. მე ქარხანაში რომ წავყვებოდი ხოლმე, ისეთი ბედნიერი ვიყავი, რომ როგორც აეხლა რომ თქვა რიგით ქართველი იტალიაში რომ ჩავიდეს, ან ნიუ-იორკში რომ ჩავიდეს რა. მე ისე ვერ გამახარებდი ნიუ-იორკით, როგორც მე იმ ჩარხებს რომ უყურებდი იქ მამაჩემთან რომ ჩავიდოდი ხოლმე. და სულ ინტერესით ვაკვირდებოდი ის სიმხელა ჩარხი როგორ მუშაობდა, როგორ ურტყავდა, რკინას როგორ ჭედავდა, ეს იყო ჩემთვის რაღაც ფანტასტიკა. სკოლა ბოლომდე არ დავამთავრე, ტექნიკუმი, მანქანა შენობის ტექნიკუმში ჩავაბარე. მე ჯარში, მე ქარხანაში მუშაობდი, მე ეს ქარხანა როგორც ცნობილია დაინგრა საბჭოთა კავშირი, დაიკეტა, ეს ჩარხები ყველაფერი მოსპეს გაყიდეს, წაიღეს და დარჩით უმუშევრები. მაშინ ქარხანაში რომ მუშაობდით, აი საკეტებს რაღაცებს ვაყენებდით ხოლმე ხანდახა, როცა თავისუფალი დრო ქონდა რა. ხო და ქარხნის მერე დავიწყე თამეების ხშირად დაყენება. მაშინ ხელოსნები ძალიან ჭირდა, შეიძლება ითქვას, რომ თბილისი საერთოდ არ იყო ხელოსნები. ჩვენ ცხოვრებაში ხო ისე არავინ არ ცხოვრობთ, ისე რომ საკეტთან არ ქონდეს საქმე. სახლში, გარაში საკეტი გაქვს, მანქანას საკეტი გაქვს, ყველაფერს საკეტი გაქვს. ერთ ადამიანს შეიძლება 15 საკეტი ეხვიოს გარშემო და ყველაფერს გეგმავ მე. არაფერს შემთხვევით არ ხდება ჩემ ცხოვრებაში. წინასწარ ვიცი ერთი კვირის წინ რა უნდა ვაკეთო, ორი კვირის წინ რა უნდა ვაკეთო, ხვალა უნდა ვაკეთო, სუ ვიცი. მეც ეგრე დაგეგმინი მქონდა ცოლის მოყვანა. კაკრას აი იმ დროში, როცა ეს არეულდარეული დრო იყო, დენი არ იყო, აი იმ დროს მომიყვანეთ ცოლი. ჩემ ქორწილზე ასე ვთქვათ, დენი არ იყო სახლში. მე ერთი შვილი გაგუჩნდა, გიო, მეც სახელად ჩიტო. ჩიტოს იმიტომ ვეძახდი, რომ პატარა იყო. ნუ ყველა ბავშვი პატარაა, მაგრამ ჩემთვის ის განსაკუთრებული პატარა იყო. ნახო, ჩემ მეგობარი. ერთად მუშაობდი დილიდან საღამომდე. დიდი მეგობრები და იმითი არ გამოირჩევი. იმიტომ რომ ფიზიკურად მე დრო არ მჩება იმისთვის, რომ მეგობრებთან ვიარო. მე ვიცი როგორ უნდა იშრომოს ხალხმა, როგორ უნდა წავიდეს ცხოვრება, რომ განვითარდეს საქართველო და იცხოვროს უკეთესად. მე მინდა ვთქვა, რომ ტექნიკის მნიშვნელობა, ტექნიკური ცოდნა, ტექნიკური ადამიანი არის ძალიან ყურადღება მიუქცეველი. ცხრა ჩვენ ქვეყანაში მიაჩუმათეს, გაიგე, ვითომ არაფერია ხელოსანი, ვითომ არაფერია ეს ტექნიკა, ეს ვითომ არაფერია. სინამდვილეში ეს არის ყველაფერი. აი ეს ტისკი, ეს არის საყრდენი. აი ეს თუ არის, ამის მერე აქ დაჭდება მომღერალი, აქ დაჭდება მოცეკვავე, აქ დაჭდება იურისტი, ადვოკატი და პეტრე და პავლე და პოლიტიკოსი. რა შედის ტექნიკაში? ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში, ჩვენი სანტექნიკა, ჩვენი კინისკარები, ჩვენი მანქანა, ჩვენი მოტოციკლეტი, ჩვენი გუთანი, ჩვენი დრუჟბა ხელის მოსაჭრელი, ჩვენი აი ეს დრელი, ბალგარკა, გაიგეთ? აი ამაზე უნდა იყოს სულ ლაპარაკი, იმიტომ რომ ჩვენი ცხოვრების წინსვლის მთავარი შემადგენელი ნაწილი არის ტექნიკა. ხელოვნება, მუსიკა, ტანცი, მანცი, ეს მერე ბოლოში ქართველებს სახელმწიფოები რაზრონება აი ბოლო 25 წლის მანძილზე ძალიან დაუდაბლდა და ძალიან დაუქვეითდა. მარტო შენ თავზე რო ზრუნავ, თავის თავზე ისიც ზრუნავს, ზროხაც და ღორიც. საჭმეს ჭამს და იმაშობა, მაგრამ ადამიანი თავის თავზე რო ზრუნავს, გარემოზე ზრუნავს, ქვეყანაზე ზრუნავს, გამიგეთ? ხედავთ რომ დაუშვა თქვენი სტადიონი არის გაფუჭებული. ხედავთ რომ ის პარკი რო გაგიკეთეს, ის სკამი არის გატეხილი. თან კიდე ერთი უბრალო ბოლტია გამომძრალი და ერთ ბოლტზე კიდია სკამი. მოიტანე ის ბოლტი ძმაო და გაუყარე და გააკეთე. ნებისმიერ ქუჩაში ახლა იყიდება ეს სანტექნიკის 1000 წვირმალი რაღაცები. იყიდე ის ბოლტი, მიეცი ერთი ლარი. აი ერთი პლოსკოკუცი გამოდი და დაუჭირე, რომ ის სულ არ მოძრას ის ფიცარი. აი ეს არის მეგობრებო სახელმწიფოებრივი აზროვნება. აი ეს აგვაშენებს ჩვენ. ჩვენ ახალგაზრდებს აუცილებლად უნდა დავაძალოთ სწავლა. უამისოდ ხა ახალგაზრდობა არის სწავლის. იცით რა არის ახალგაზრდობა? ბუნები ზარმაცი. ახალგაზრდობა კი არა, მე თვითონ ჩემი თავი რომ მახსოვს, ეხლა ჯარში რომ ვიყავი, ხო? მეც მეზარებოდა ის სირბილი ყოველდილი, მაგრამ მე რა გამოვიდა, იცით რომ მარბეინებდნენ, მე მაძალებდნენ იმას, იაწევას, რა ქვია იმას, ტურნიკზე. მე დამაძალეს ამოტრიალება და
სასწაული მოხდა. აი დაძალება, დაძალებაში ვისწავლე ეს ამოტრიალება, კაცო. ეხლა სულ ბოლო ცოტა ხანი აღარ გამომდის, თორე 45 წლამდე პადიონ პერევაროს ვაკეთებდი ტურნირზე. ეხლა მინდა ძალიან გული თქვა რა, განსაკუთრებით თქვა. უნდა იყოს პროპაგანდა შრომის, ვარჯიშის, სწორი ცხოვრების. ესე იგი, პროპაგანდა ეს იგივე არის, რომ როგორც დედა და мама რო ასწავლიან შვილსა. პროპაგანდა იგივე არის საზოგადოებისთვის. ტელევიზიებით, გაზეთებით, ბილბორდებით კუჩებში. ეს გამოიწვევს ახალგაზრდობა შრომა შეუყვარდება. აი რომ ქართველებს შრომა არ უყვარდა ყველას უფროსობა უნდა. რატო? იმიტომ რომ არ არის მაგისი პროპაგანდა და იმიტომ არ უყვარდა შრომა. უნდა იყოს ახალგაზრდა ბიჭი მოდის შრომობს, დაამთავრა ინსტრუმენტები ჩააგა, გამოდის და ლამაზი გოგო მიდის და ეხარებული ეხევა და კოცნის და აბა დღეს ზურა როგორ იმუშავე, კარგად იმუშავე, კარგად გააკეთე ის ჩარხი? ხო, გენაცოლი, კარგად გავაკეთე ის ჩარხი, წამო ეხლა გავისეირო. მაყურებელს და ქართველ ხალხს მე იმას გადავცემ, რომ გული არ გაიტეხონ. ყველა ეცადოს თვითონ რაღაცა თავისი წვლილი შეიტანოს ქვეყნის აღმშენებლობაში. არ მიენდოს, არ ელოდოს, რომ ვიღაცა იმათ მაგრამ რაღაცას გადაწყვეტს. აიღოს ხმალი არა, მაგრამ კინის ქალამანი, ასე ვთქვათ. კინის ფეხსაცმელი, როგორც ადრე იცოდნენ ზღაპრებში. წავიდეს და რაღაც გააკეთოს, თუნდაც უმნიშვნელო. ეს არის ცუდი დროის ბრალი, რასაც რაც ჩვენ ახლა გვჭირს. ჩვენ აუცილებლად ცუდ ჩვენებს გადავაგდებთ, კარგებს შევიძენ და აუცილებლად გავიმარჯვებთ. თქვენ გაგიმარჯვოთ.
Омарджос. Омарджос. Заводи. Хо, претензии. Сунул, чем тебе магать, я отсплю, я мучаю, я царапею. Чем я кабель дал, то я лапею, джан дал, дик закон я. Хо, там я царапею, так я его вообще магать, гамот, я с ним спаса к ним, гадал, где-то мибе. Им дам пали гаджет, гад харали, а если я отвел, короче, чаму устоит хрена. Все, гадал, где-то цепь, я сами. Хоч?
Ох, каргахания, гемри, да, принеси, твали, армичами. Ответьте мне видео. Ты виртал. Могицодебс уконасто ткен швилебс. Миачиот мушеобас бавшобидан. Марто математика да ингресури ки арастабот. Арам дастабот шрома, хелоба. საქართველოს თურმე გადაარჩენს, გადაარჩენს ხელობა და არა მუსიკა, ხელოვნება და ის ტინგლი მინგლი. ეს არის ჩემი შვილი. ამასაც ყველაფერს ვასწავლი ახლა. სოჩი სულ ომი გვაქვს და ჩხუბი გვაქვს. ეს მე მინდა გელაპარაკო სხვადასხვა თემებზე. რომელი დამიგრო დაანტოვის განმავლობაში. Инглисур Олимпиад. Даутер Зальяна Дулигора. Сам еще даутер. Мы какие-то гамусы стрели цены. Тагурики, салат сачук стрели. Чипсы, танки, донатис, сазак лебай.
Мы какие таму видите, да вы говорите. Сами метро, сами метро камуре, да если машина. Итого, итого, упать, упать. Адриен, камдите, каламазы, а чем телдес? Хальтне дальше. А если ты ахал газ до тауба, намаз не оставлю гайзар гусик. Это чекама из могу чахуну, скажу, рари есть. Ай, гемиди. Кока-кола. Ау. Ара, рапу. Ну да, сама дат. А? Сама дат. Харихла. Рак за сумме дат, как скоро. Минда, экими кок. Экими. Экими ара. Чем пропезия сумме гафу? Раскрыл, что с тобой не вообще. Экими бы сакатуру сидел не ро. Что да ты? Сака сазлогает меди. А экими беори я могу. Сакатуру саклия вина, инженер би, электрика би, сантехника би. Что мне халхия клия? Гайгей ро как она ашина. Только экими кому хвал арава, цена куда гимага. Сашуалу экими обчудила. И на первом месте у нас смерть известного американского президента Джона Кеннеди. Это видео не рекомендуется для слабонервных. Всем привет, с вами Визард. Сегодня мы посмотрим 5 самых громких убийств. На первом месте у нас смерть известного американского президента Джона Кеннеди. Турамим чертеба холме, ну, удари свет закрыли, то ну первый лет расчете баром кода, ну патиос над гаакетан, там отскелос не бисис сарут улиарицис, то геобневат та, ну отскакет сада, не урети адам чертеба гебо кона. Тремандел дрес, а сети адамиан и биталиан и шуетат ариан, квела профессияши. Кареби чайк это чем тховит та, ну ударим хснелат моевлина. Уцеп гаукета кареби да ძალიან კმაყოფილი იყო და მე მე ჩავთვალე საჭიროდ რომ ესეთი სანდო ადამიანი კარებს როცა აკეთებინებ სანდო უნდა იყოს ადამიანი ყოველას ვერ გააკეთებინებ ხო ყველა ჩვენს დარეკვაზე მომენტალურად ჩდება ჩვენს გვერდით და ყველა ჩვენ პრობლემას ძალიან ადვილად მარტივად და კარგად გვიგვარებს თამტუხაროთ ეს მარტო არის თქმის ხელოსნებში საერთოდ ყველაფერში ასია Профессионализмы დაიკარგა, ადამიანური ურთიერთობები დაიკარგა, პასუხისმგებლობა დაიკარგა, რაც მთავარია.
ყველა მიდის ძალიან მარტივი და იოლ გზაზე. Უფრო გაამარტიოს, უფრო იოლი გახადოს, ადვილი გასაკეთებელი გახადოს. Სულ ერთია ეს რა პროფესიაც არ უნდა იყოს. Უმრავლესობა ასია. Ну, смотри, я говорю, как это. Это просто